ჩვენი მთავარი თემის დროც დადგა. დღეს 25 ნოემბერია, ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის საერთაშორისო დღე, რომელსაც საქართველოს უერთდება და საკმაოდ მასშტაბურად. დღეს საქართველოს 20 ქალაქში გამართება აქცია ძალადობის წინააღმდეგ. უნდა ითქვას, რომ გაეროს ქალთა ორგანიზაცია მედიას რეკომენდაცია გაუწია, რომ ჩაიცვა ნარინჯისფერი. ამ დღის აღსანიშნავად, იმიტომ რომ კამპანია ნარინჯისფრად იფუთება, ეს არის მომავლის სიმბოლო. Და ჩვენ ყველანი ვეცდებით სტუმრებთან ერთად უფრო ცვლად ვისაუბროთ აქციის მიზანზე და თავად აქციაზე. დღეს პირველ საათზე ყველანი ვიკრიბებით და ვერთიანდებით ქალთა ძალადობის წინააღმდეგ საბრძოლველად. მე რჩებით ასეთი გაერთიანებულები, თუმცა მანამდე ჩვენ სტუმრებს გავესაუბრებით, რომლებიც უკვე სტუდიაში არიან, ბაია პატარაია და ლაშა ბუღაძე შემოგვერთებიან ამ თემაზე სასაუბროთ. არ მეგონა თუ 21 საუკუნეში ისევ ამაზე ვისაუბრებდით. ვისაუბრებდით ძალადობაზე, ვისაუბრებდით ძალადობის იმ შემზარავ ფაქტებზე, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ასეთი გულშემძრელი იყო მართლაც ჩვენთვის. ამ მიმართვით პირველი არხის სახე ეკა მიშველაძე ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ გასამართ აქციას ეხმაურება. ტელეწამყვანი მიიჩნევს, რომ ყველა ნორმალურ ადამიანს მასზე სუსტის მფარველობის და დაცვის სურვილი უნდა უჩნდებოდეს. ჩვენ ვეხმარებით დაავადებულებს, ჩვენ ვეხმარებით თუნდაც ცხოველებს, ჩვენ ვიფარებთ ადამიანებს, როდესაც მათ უჭირთ და ამ დროს უცბად ვიღაცეები ძალადობენ, მამაკაცები ძალადობენ ქალებზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის გარკვეული ნაწილი. ამიტომაც ვუსვავ ხაზს, რომ ამ შემთხვევაში ისინი არ შეიძლება ფსიქიურად ნორმალურები და ჯანმრთელები იყვნენ. და ეს არ არის რა თქმა უნდა ნორმალური მდგომარეობა. სწორედ არანორმალური მდგომარეობის გამო შეიცვალა გადაცემის თემა და პოლიტიკური ток-შოუს პირველი სტუდია ეთერი ქალთა მიმართ გახშირებული ძალადობის ფაქტებს და ამ პრობლემის მოგვარების გზებს დაეთმო. საშიში ტენდენცია თუ უბრალოდ დამთხევა ძალადობის ცხრებლია ყოველი მე-11 ქალი საქართველოში. ყველას ვფიქსირებთ იმ იდეას, რომ ჩვენთვის მიუღებელია ძალადობა. ქალთა მიმართ ძალადობა ჩემთვის არ არის კონკრეტული ცალკე გამოყოფილი თემა. ეს არის ერთ-ერთი მიმართულება ზოგადად ძალადობის. რაზეც შევთანხმდეთ იმ ფასეულობათა სისტემაზე და იმის პროპაგანდა შექმნათ, რაც თანამედროვე ოჯახს და თანამედროვე ოჯახის საზომს წარმოადგენს. ჩვენ უნდა ჩავიხედოთ სარკეში და ვთქვათ, რომ ეს ქალები ჩვენ ვერ დავიცავით ყველამ. დიახ, 24 ქალის გადარჩენა ვერ მოხერხდა. ყოველ მესამე ქალზე საქართველოში ძალადობენ. ყოველ მე-11 ქალს საქართველოში სცემენ. თუმცა ფიზიკური ძალადობა ერთ-ერთი ბოლო ეტაპია. არ წახვალ, არ იმუშავებ, ამას არ გააკეთებ, იმიტომ რომ მე ესე მინდა. იმიტომ რომ შენ ჩემი შვილი ხარ, იმიტომ რომ ჩემი და ხარ, იმიტომ რომ ჩემი ცოლი ხარ. ეს უკვე ძალადობაა. ყველა ჩვენგანს მოეთხოვება უფრო მეტი, ვიდრე ჩვენ აქამდე გვიკეთებია. და სულაც არ არის მხოლოდ მოძალადეების და ან მსხვერპლის ბრალი ის, რაც ხდება დღეს. სწორედ დღეს, 25 ნოემბერს, 13 საათზე, საქართველოს 20 ქალაქში გამართება აქცია, სადაც საზოგადოება კიდევ ერთხელ დააფიქსირებს საკუთარ აზრს, რომ ძალადობა დანაშაულია, რომ ძალადობა სირცხვილია, რომ ძალადობა არ უნდა დამალო. 25 ნოემბერს, პირველ საათზე, წამოდი აქციაზე. დაუბრუნდით უკვე სტუდიაში სტუმრებთან ერთად, შემოგვიერთდნენ ბაია პატარაია აქციის ორგანიზატორი და მწერალი ლაშა ბუღაძე. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით და გავაცნოთ დეტალები მაყურებელს. პირველ საათზე იგეგმება აქცია, მაგრამ არა მხოლოდ თბილისში. სად შეუძლიათ რომ მივიდნენ და იდეა და მიზანი, რომლის ქვეშაც ერთიანდება ამდენი ადამიანი? დღეს პირველ საათზე გამართება აქცია. გამართება აქცია თბილისში პარლამენტის წინ, ხოლო 21 ქალაქში, სხვადასხვა ადგილას, ძირითადად ცენტრალური ადგილები არის შერჩეული, სკვერები და თეატრები. კონკრეტული ინფორმაცია შეუძლიათ გაიგონ ჩვენი Facebook გვერდის საშუალებით. ქალთა მოძრაობას თუ ჩაწერთ, პირდაპირ ამოაგდებს ამ ივენტსაც და რაც შეიძლება მეტი ხალხი უნდა მოვიდეს დღეს ამ აქციაზე, ვინაიდან აქცია ეძღვნება ქალთა წინააღმდეგ ძალადობის ბრძოლას, არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. დღეს ეს პრობლემა აქტუალურია და მწვავეა და ეს აქცია მიმართული არა მხოლოდ სახელმწიფოს მიმართ და მისამართით, რომელსაც კონკრეტულ რეკომენდაციებსაც წარუდგენ ჩვენ პეტიციის საშუალებით, არამედ პირველ რიგში ეს აქცია იმართება საზოგადოებისთვის, იმისათვის, რომ საზოგადოებას ჰქონდეს საშუალება გამოხატოს საკუთარი პოზიცია და პროტესტი, იმისათვის, რომ
უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ ამ პრობლემას, მეტი დრო დავუთმოთ და ერთად ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ძალადობის პრობლემა, მათ შორის ქალთა ძალადობის პრობლემა, დროულად და ეფექტურად მოგვარდეს. თქვენ თქვით, რომ სახელმწიფოს მიმართაც გექნებათ გარკვეული მიმართვები და რეკომენდაციები. უფრო ზუსტად რო გითხრათ, ალბათ ძალიან ბევრია და მე მგონი ათასობით ძარია შესული შინაგან საქმეთა სამინისტროში ზუსტად დახმარების სათხოვნელად. თუმცა როგორც ჩანს, რეაგირება საკმაოდ ცოტა იყო, იმიტომ რომ ბოლო 10 თვის განმავლობაში 20-ზე მეტი ქალბატონი მოკლეს საქართველოში. ეს რაც გახმაურდა, რამდენზე ხორციელდება ძალადობა, ეს ჩვენ არ ვიცით. გითხარით, რა რეკომენდაციების მიცემას აპირებთ სახელმწიფოსთვის? Დღეს გაიხსნა ჩვენი პეტიცია ხელმოსაწერად ელექტრონულადაც და იგივე გვერდზე, რომელიც უკვე თქვი ქალთა მოძრაობაზე არის, ასე ვთქვათ, გავრცელებული და ასევე აქციებზე ჩვენ შევაგროვებთ ხელმოწერებს. პეტიცია ატარებს სარეკომენდაციო ხასიათს და მიუთითებს სახელმწიფოს იმისკენ, რომ ასეთი მასშტაბური პრობლემის მოსაგვარებლად მხოლოდ სისხლის სამართლის პოლიტიკის გამკაცრება არანაირ შემთხვევაში არ არის საკმარისი. აუცილებელია, რომ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, კონდეს მულტიდისციპლინარ არული მიდგომა, ანუ ჩაერთოს განათლების სამინისტრო და გენდერული თანასწორობა და ძალადობასთან ბრძოლის ელემენტები და ძალადობრივი კულტურის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, მიმართული პოლიტიკა განათლების სფეროში უნდა დაინერგოს, უნდა მოხდეს ძალიან აქტიურად პრევენცია ოჯახში ძალადობის. ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც თქვენ საუბრობთ, რომ 5000-ზე მეტი ზარი ხორციელდება ყოველწლიურად ცხელ ხაზზე, ხომ პოლიციამ უნდა იმუშაოს ამ ოჯახებთან, ასევე ამ ოჯახებთან აუცილებელია, რომ იმუშაოს სოციალურ მუშაკებმა, ფსიქოლოგებმა, იმისათვის, რომ სარეაბილიტაციო სერვისები შეთავაზონ როგორც მსხვერპლებს, ასევე მოძალადეებს. აი ასეთი ტიპის არის ჩვენი პეტიცია, რომელიც არის მოიცავს ყველა სფეროს და მოუწოდებს სახელმწიფოს, რომ ასე ვთქვათ, სრულყოფილად, ჰოლისტურად შეხედოს ამ პრობლემას და არა მხოლოდ ფრაგმენტულად და არა მხოლოდ დროდადრო იმუშაოს ამ საკითხზე. ფუნდამენტური ცვლილებებიც დაიწყოს. ბატონო ლაშა, საინტერესო ალბათ გარდა პეტიციისა და სახელმწიფოს ჩართულობისა საზოგადოების როლიც. იგივე რა შეიძლება გაკეთდეს როგორც წერილების კუთხით, იგივე ბლოგები, რომელსაც თქვენი ბლოგები, რომელსაც აქტიურად კითხულობს ძალიან როგორც ინტერნეტის მომხმარებელი, ასევე საზოგადოება, ვინც დაინტერესებულია მსგავსი საკითხებით. თქვენ როგორ ხედავთ ამ პრობლემის მოგვარებისკენ გზას? რა უნდა გაკეთდეს? ისტორია ეს უკვე ეს ნაბიჯიც თვითონ თუხალიდელი აქციაც, აი ესეთი მასშტაბური რო სხვადასხვა ქალაქში დღევანდელი დღევანდელი აქცია, სადაც ჩართულია ესე თქვა სხვადასხვა ბევრი ქალაქი და ჩვენ ამაზე ხმამაღლავ საუბრობთ და ეს არ არის რაღაცა ერთჯერადი, იმიტომ რომ მუდმივად აი ეს ბოლო პერიოდია ჩვენ ამაზე საუბრობთ, გავაგზელებთ კიდეც საუბარს, იმიტომ რომ ლაპარაკი ძალიან მნიშვნელოვანია, დღევანდელი აქცია მნიშვნელოვანია იმითაც, რომ მინდა რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდეს, მინდა რომ ფემინისტი მამაკაცები გამოვიდნენ ბევრი, იმიტომ რომ მეც ფემინისტი გახლავართ, ისე როგორც ალბათ უმრავლესობა ჩვენგანი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ დავანახოთ ყველას, რომ ჩვენთვის ეს თემა აქტუალურია, მირცეთ იმედი იმ ადამიანებს, რომლებიც ვერ წმეტენ, რომ ამოიღონ ხმამაღლა ილაპარაკონ იმ პრობლემებზე, რომელიც შესაძლოა არსებობდეს მათ ოჯახებში, მათ თავს ხდებოდეს და მათ ეშინოდეთ გამჟღავნების, ანუ მე გულისხმობ ქალებს, რომლებიც დღესაც ჩაგრებიან, დარწმუნებული ვარ და ვერ ამბობენ გარკვეული მიზეზების გამო. ამას შეიძლება უამრავი სხვადასხვაგვარი მიზეზი ჰქონდეს და საზოგადოება იყოს აქტიური, ყურადღებით იყოს ამ პრობლემის მიმართ. არ ჩავთვალოთ, რომ ეს სადღაც სხვაგან ხდება და ვიღაც სხვას ეხება და ჩვენ არ გვეხება. ეს ყოველი ჩვენგანის, ასე ვთქვათ, ნაწილია, პრობლემა არის და მინდა რომ დაინახოთ მოძალადეებმა დღეს, აი რამდენი ვართ ჩვენ ადამიანები, რომლებიც ჩაგრულს არ დაუთმობთ მოძალადეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ რაც შეეხება თუ რაც ბზანეთ, რომ ვთქვათ, ეს ბლოგი იქნება თუ სატელევიზიო ინტერვიუ თუ თუ ხა პროფესიულად და ლიტერატურულად, ასე ვთქვათ, სფეროზე საუბრობთ, ეხლა ეს ძალიან კარგია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ შეძოთ, ანუ ნაწერი რას გულისხმობს, უფრო მეტ ანალიზს, უფრო მეტ სიღრმეს, შეიძლება ინტერვიუში ეს ვერ მოახერხო და როდესაც ჩვენ ბლოგებს წერთ, ა სხვადასხვა უფრო ფსიქოლოგიურად, უფრო ფსიქოსოციალურად ვიკვლევთ უფრო ღრმად ამ საკითხებს, მაგრამ იცით არის ეხლა ცოტათი მართლაც ძალიან კრიზისული ვითარება გვაქვს იმ კუთხით, რომ აი არის 24 უკიდურესი შემთხვევა, ხო? როდესაც სიკვდილი დასრულდა, აი ეს ზალადობრივი აქტი. აი ეხლა თითქოს შეფასებისა და ანალიზის დროც არა გვაქვს. უკვე იმდენად კრიზისული ფონია, რომ ამას უნდა მიიწვიოთ სასწრაფო რეაქცია და რამდენადაც შესაძლებელია სწორედ ლაპარაკით, სწორედ მინიშნებით, ახსნით
აღსდა განმარტებით ადამიანებისათვის, ყველასათვის, თუ როგორ უნდა შევაჩეროთ და როგორ არ უნდა გაჩერდნენ და არ უნდა დაუთმოთ ადამიანებმა მოძალადეებს და ყველა მთელი საზოგადოება უნდა იყოს ჩართული და არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიგულისხმოთ რომ აი რაღაცა ხმარო გესმის, სადღაც ვიღაცა უყვირის თავის ცოლს და მეზობელი წაუყრუებს და იტყვის როგორ ეს ჩვენ არ გვეხება და ცოლქურის ჩხუბში ნუ ჩავერებით და ასე შემდეგ. Ara am qualafers vitsotet ro shesazloa moqve zalyan mdzime da fataluri shedegi da zalyan spontanurat da molodnelat utsmat sheleba raga tragedia chvens gverdit moxtes soret imitom rom chven gulisqurit ar movekidet amas es zalyan mishnelovani albat qolaze mtavari soret es aris rom shechvol damokidebuli ai chartuloba solidarulobis gasta es aris ar aris mkhod erti ojakhis sakme da kitkva rotsa tsvame kholme ra daashava aseti rom akamde miiqvana eset me fikro pro ai argumenti albat khavshive aris shetsoma rotsa დასასრული. ეს არის უბრალოდ დასასრული, ყველაზე ბრუტალური ფორმა ძალადობის. ძალადობა არის ფსიქოლოგიური ძალადობა, ძალადობა არის ეკონომიკური ძალადობა, ხო, რომელსაც მუდმივად განიცდიან ქალები. ის რომ მათ არ აძლევენ საშუალებას დამოუკიდებლად გადაწყვეტონ, საკუთარი განათლების შესახებ მიიღონ გადაწყვეტილება, დასაქმნენ თუ არ დასაქმნენ, ყავდეთ შვილები, რამდენი, როდის, აი ეს გადაწყვეტილებები, რომლის მიღების საშუალებასაც ჩვენ ქალებს არ ვაძლევთ, არის ასევე ძალადობის ფორმა. უბრალოდ უკიდურეს ფორმებმა ისეთი სახე მიიღოს, რომ თითქოს გადაჩრდილა სხვა ტიპის ძალადობა, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ამ უკიდურეს ძალადობის кейსებს წინ უძღვოდა მრავალწლიანი ძალადობრივი გარემო, რომელშიც ქალები იყვნენ და მხოლოდ 24 და 25 პრობლემა კი არ გვაქვს დღეს საქართველოში, გვაქვს ასობით, ათასობით პრობლემა. უბრალოდ გამომჟღავნება ყველაზე მწვავე ფორმით ხდება აი ასე და ამ დროს. და როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ პრევენცია უნდა მოხდეს, აქ საუბარი იმაზეა, რომ ძალადობის მსუბუქი ფორმები, როდესაც არსებობს, ჩარება უნდა მოხდეს. უნდა შეწყდეს მაშინ, სანამ ეს ხდება ადრეულ ეტაპზე. მოგვიანებით უკვე რა თქმა უნდა ეს არის გვიანი და არის გაცილებით უფრო რთული ამ ყველაფრის შეჩერება. ხოლო საწყის ეტაპზე მნიშვნელოვანია, სწორედ ამიტომ აქვს განათლებას ძალიან დიდი როლი. სანამ დღეს საქართველოში ხალხს ისევ მიაჩნია, რომ ქალი მეორე ხარისხოვანი ადამიანია, რომ მას არ შეუძლია დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღება და რომ ის არ განკარგავს საკუთარ ცხოვრებას. თუ ასეთი მენტალიტეტით გავზრდით ჩვენ მომავალთაობას, ეს პრობლემა სულ გვექნება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ დღესვე მოვახდინოთ ცვლილება, დღესვე დავიწყოთ ჩვენს გარშემო, გარემოს ცვლილება. ჩვენ თითოული ვქნით ამ საზოგადოებას და ჩვენ თითოულს შეგვიძლია რომ გქონდეს ძალიან სერიოზული გავლენა ჩვენს სამეზობლოზე, ჩვენ სანათესაოზე, ჩვენ სამეგობროზე. ამიტომ ჩვენ უნდა გავხდეთ აქტორები, ჩვენ უნდა გავხდეთ აქტივისტები. და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ძალიან ცუდი ამინდია, არ გვიწყობს ხელს, მე მაინც ყველას მოუწოდებ, რომ ნუ შეგვეშინდება სიცივის და თოვლის და წვიმის და მაინც ვიყოთ აქტივისტები და დღეს 1 საათი გამოვნახოთ, მივიდეთ აქციაზე და დავაფიქსიროთ ჩვენი პროტესტი აქტიურად. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას ჩვენს უერთ შეხვედრაზე. შეიძლება რომ დავამატო მცირე რომ გამოვიყენო შესაძლებლობა, უბრალოდ რა კი ამ კონტექსტშია, ხვალ თუმანიშვილის თეატრში 10 საათზე, ცოტა გვიან არის, გაეროს ქალთა ორგანიზაციამ სწორედ აი ამ დღეების კონტექსტში ჩვენ გადავწყვიტეთ რომ წარმოვადგინოთ ლისისტრატეს თეატრალიზებული კითხვა, ჩემი პიესის, უბრალოდ სათაურს ვეს ეს ღი არისტოფანეს, მოგესწრებათ ლისისტრატე არის სიმბოლო გამარჯვებული ფემინიზმი ქალისა და აი ამ თანამედროვე კონტექსტში ჩვენ პრობლემებზე ჩვენ გადავწყვეტეთ თუმანიშვილის თეატრის მსახიობებთან ერთად და რეჟისორთან ერთად რომ ამ თემებზე ვისაუბროთ და შემოსვლა თავისუფალია, ამიტომ ყველას გელოდებით. ასე დღეს მიტინგზე ხვალ თეატრში. დღეს პირველ საათზე თბილისში პარლამენტთან დანარჩენ 20-ზე მეტ ქალაქში კი მითითებულია შედეგებით. შემდეგ ჩვენთან ლიტერატურის მუზეუმშიც მოგზავდებით, მაგრამ პირველ საათზე მოკეთ ყველანი ვიეკრიბებით და გმობთ და ვაპროტესტებთ ძალადობას. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ბაია პატარაია აქციის ორგანიზატორი და მწერალი ლაშა ბუღაძე.